გადავიდეთ ბატონი რამაზის უშუალო მეცნიერულ სამუშაოზე, მან ფას დაუდებელი განძი დაუტოვა საქართველოს 64 წლის განმავლობაში ის იკვლევდა ქართულ ასომთავრულს. რა შედეგით დასრულდა მისი კვლევა-ძიება და რა დაგვიტოვა მემკვიდრეობად ბატონმა რამაზს? ერთი ბედნიერება, როცა უსმენთ ბატონ ბადრი პატარიძეს, დიდი რამაზის შვილს. და რამდენად ძვირფასია მისი ბაბუის, ბებიის და რამაზის პატარაობის პერიოდის გახსენება. როგორი საქართველო იყო მაშინ. როგორი დიდი ადამიანები ცხოვრობდნენ, როგორ მძიმე დროში და რამდენად დიდ საქმეებს აკეთებდნენ. მე შემიძლია ბატონ მიქელზე დავამატო, რომ მისი თარგმანი ერედია ცნობილია, ეს არის ფრანგული ენიდან თარგმნილი ლექსი, რომელიც თვითონ საფრანგეთში როგორ დაიწერა, იმაშიც კი გაოცებული არიან თვითონ ფრანგებიც კი. ურთულესი და როგორც პოეტური ქმნილება, ურთულესი რამ არის და მისი თარგმნა ზუსტად იმ კომპოზიციით, როგორც ის ფრანგულზე შეიქმნა, თითქმის შეუძლებელი იყო და მან ბრწყინვალედ შეასრულა. იმედი მაქვს, რომ მის წიგნსაც ისევე მოუვლის ბატონი ბადრი, როგორც მამამისის მომავალ წელს გასამართ ერთ საუკუნოვან იუბილეს. შეგაძლებინოთ ბატონ ბადრი. რაც შეეხება ბატონი რამაზის აღმოჩენას. სამყაროს ქმნის ღმერთი ყველაფერს. მაგრამ ამას გარდა კიდევ არსებობს რაღაცეები, რომლებიც ადამიანებმა შექმნეს. აი ადამიანებმა რაც კი რამ შექმნეს დედამიწაზე. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არანაირი უცხო პლანეტა ცნობილი არაა, რომ სადმე სულიერი ცხოვრობდეს არათუ ადამიანი. აი რაც კი რამ შექმნეს ადამიანებმა რამოდენიმე 1000 წლის განმავლობაში. ყველაზე დიდი აღმოჩენა, თუ კი რაიმე შეიძლება იყოს, ეს არის დიდი რამაზ პატარიძის აღმოჩენა ქართული ასომთავრული. ეს არის ადამიანის ინტელექტის მწვერვალი, ვინც ეს შექმნა, შემდეგ ეს დაძინებული იყო 1000 წლის განმავლობაში და ეს ამოიკითხა. დღევანდელი გადაცემა ასე გამოგვდის ჩვენ, რომ ბადრიმ ნამდვილად ყველაზე მეტი იცის ბატონი რამაზის სამეცნიერო კვლევებიდან, იმიტომ რომ ბევრი რამ, რომელიც არ გამოქვეყნებულა, მას აქვს და ის თუ მომიყვება მე და ის თუ გააჟღერებს და აქედან გამომდინარე უაღრესად განათლებული კაცი ბრძანდება ბადრიმ ყავსადელობაში და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ნელ-ნელა გამოვა გარდა იმისა, რაც დაიბეჭდა. მაგრამ ვინაიდან მას მოსაყოლი ბევრი აქვს თვითონ რამაზზე, როგორც ადამიანზე და მის შესახებ, როგორც მამამისზე. ამიტომ მე მარგუნა ეს ბედი, რომ მოვყვე რას ნიშნავს ქართული ანბანი, ამ შემთხვევაში გულისხმობა მხოლოდ ქართული ასომთავრული. როცა ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ სოფლიოში 14 ანბანი არსებობს და ერთ-ერთი ქართულია, ამას ჩვენ შეიძლება ამ 14 ანბანს მივაკუთვნოთ მხედრული ანბანი. ისედაც ჩვენ დღეს ვსარგებლობთ და ვთქვათ, რომ მხედრული ერთ-ერთია 14-დან და კი ბატონო, ესეც მოიხსენიება, მაგრამ რაც შეეხება ასომთავრულს, მას არათუ რომელიმე ანბანი, არამედ არც იეროგლიფები, არც ლურსმული დამწერლობები ვერ შეედრებიან იმ მასშტაბით, რაც თურმე ამ ანბანს თავის თავში აქვს დაფლული. აი ეს აღმოაჩინა რამაზ პატარიძემ. ამიტომ ჩვენ ვთხოვოთ რეჟისორს, რომ დავიწყოთ სლაიდების საშუალებით, გავაცნოთ მაყურებელს ჯერ შინაარსი ქართული ასომთავრული ანბანისა. ჩვენი ულამაზესი ასომთავრული. ეკრანზე თქვენ ხედავთ 35 ასონიშანს. ასონიშნები ჩანს ყვითელი ფერითაა, მის ქვემოთ მოცემულია ციფრები, ეს მიუთითებს ასონიშანის ადგილს წკრივში, პირველია, მეორეა თუ 35-ია, თქვენ ხედავთ, რომ 34 განათებული ფერით მაქვს გაკეთებული, რომ ეს არის ჯან, რომელიც ასრულებს ქართულ ასომთავრულს და ჩვენ ხედავთ ასევე ზემოთ დაწერილ ციფრებსაც და რიცხვებსაც. 9 პირველი 9 რიცხვი ეს ერთეულებია, შემდეგი 9 ათეულებია, მაგალითად i უკვე 10 რომ ხდება, მას მოსდევ შემდეგ კანი, ის 20-ია, 30, 40, 50, შემდეგ რაეს ხედავთ რომ 100-ია, 100 მოყვება 200, 300, 400, ასე შემდეგ მივდივართ 1000-ამდე და ასეთი მოცემულობა გაგვაჩნია. მწკრივში ასონიშანის ადგილს, ანუ რიგის ნომერს, რიგით სათვალავს, როგორც ამას ბატონი რამაზი უწოდებდა, ეს რიგითი სათვალავი გამოიყენება ისევე როგორც მისი რიცხვითი მნიშვნელობა გაანგარიშებებში, ასტრონომიულ გაანგარიშებებში.
ნებისმიერი ადგილი, მწკრივში რომელიც უკავია ასონიშანს, ნებისმიერი ასონიშანის გრაფიკა და განსაკუთრებით კი სახელდება ჩვენ გვაძლევს უზარმაზარ ინფორმაციას. თითოეული ეს მონაცემი გრაფიკა, რიგითი სათვალავი, რიცხვითი მნიშვნელობა, სახელდება და ის მრავალი შრე, რომელსაც თითოეული ანბანი შეიცავს, ჩვენ გვიყვება პრაქტიკულად უკვე ცივილიზაციის ისტორიას და ცივილიზაცია იწყება მაშინ, როცა ადამიანმა ანბანი შექმნა. ჩვენ ახლა ვხედავთ მრავალგანზომილებიან, მრავალ შრეების მქონე 35 ასონიშანს, რომელიც ჩვენ 1000 წლების მანძილზე მიმდინარე პროცესებს გვიყვება ასტრონომიის გამოყენებით და შემდეგ უკვე სხვა ენათმეცნიერების გამოყენებითაც. ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ მეორე სლაიდზე და ვაჩვენოთ რა მნიშვნელობა ენიჭება გრაფიკას. ეს არის მთვარის ფაზები. მთვარის ფაზების ქვემოთ წერია 4-7-იანი, 1-იანი და ნახევარი. რას ნიშნავს 4-7-იანი? ეს არის 4 კვირა, 28 დღე, რომელიც დროსაც მთვარე ცაზე მოჩანს. ანუ ღამეთ ჩვენ 28 დღის განმავლობაში მთვარეს ცაზე ვხედავთ. შემდეგ რომ წერია +1, ამ ერთ დღეს მთვარე ცაზე აღარ მოჩანს. ამ დროს მთვარეს ძინავს და მერე გამოჩნდება დღენახევრის განმავლობაში. და შემდეგ ნახევარი ღამე რომ ვგავა კიდე ამ ერთი დღის შემდეგ პირველი ნახევარი ისევ არ ჩანს და მეორე ნახევარში იბადება უკვე მთვარის ახალი თვე. ესე იგი ჩვენ გვაქვს ფაზების ცვლილება. ამ 4-7-იანის ფაზების ცვლილებას მიუთითებს 5 ასონიშანი. ეს არ არის რომ წერია თქვა ანი პირველი ასონიშანი, შემდეგ მერვე, მე-15, 22 და 29, ეს არ ნიშნავს რომ აღნიშნავდეს დღეს, არა. ეს გრაფიკა აღნიშნავს მომენტს, პირველი აღნიშნავს მომენტს მთვარის დაბადებისა, მარტო მომენტს და არა დღეს. მეორე ასონიშანი, რომელიც მერვეა და მას სახელად ეწოდება ჰ, ეს არის ასონიშანი ვერტიკალური ხაზი და მარჯვნივ, ჩვენგან მარჯვნივ გაწვდილი ხელი, რომელიც ღიაა, თქვენ ხედავთ მის გვერდით მთვარეს, რომელიც მარჯვენა ნახევარია განათებული, ესე იგი პირველი ფაზა დამთავრდა, 7 დღე, 1 კვირა დასრულდა, იწყება მეორე ფაზა და აი მეორე ფაზის დასაწყისი მომენტია, უკვე მთვარე ნახევრად განათებულია. გაივლის კიდევ 1 კვირა, ჩვენ ამ კვირეებით ცხოვრობთ, ეს კვირეები ამაზეა დამყარებული, ჩვენ რომ სამსახურში მივდივართ ორ შაბათს, აი ეს ფაზებია, ამის განსაზღვრელი. არის მხოლოდ ქართულ კალენდარში სხვა ქვეყნებში. არა, სხვაგანაც არის თვალი კალენდარი, მაგრამ ახლა 7 დღიანი არ არის ყოველ შემთხვევაში. 7 დღიანია, კი არა, მესოპოტამიაში 7 დღიანი იყო, ეს აგებულია შუამდინარეთზე, ოღონდ გრაფიკულად ამ შემთხვევაში ქართული ანბანი გამოსახავს, რასაც მე ვლაპარაკობ ამ ფაზებს. გაივლის კიდევ 8 დღე, მე-15 ასონიშანი უკვე თითქმის შეკრული წრე არის, მთვარე სავსეა განათებულია და მე-15 ასონიშანი აღნიშნავს რომ მთვარე განათებულია ამ მომენტს და არა დღეს. ალბათ მოვადრო ბადრი მოყვება 15 და რო იწყება ათვლად ამის ანიცხენ და ისე უკან ბრუნდება, ეს სხვა ფაზე, სხვა რამის აღნიშნულია. ანუ თითოეულ ასონიშანს მრავალი დანიშნულება გააჩნია. მე მარტო ერთზე ვყვები ფაზის ცვლილების მომენტის აღნიშნულს. გაივლის კიდევ 7 დღე, 22 ასონიშანი, აი 15-ს რომ 7 მივუმატო 22 არის, გვიჩვენებს რომ ვერტიკალურ ხაზზე უკვე დახურული ნახევარწრი არის, რაც მიუთითებს რომ მე უკვე მცირდები როგორც განათებული ციური სხეული და მე უნდა სულ ჩავქრე საბოლოო ჯამში, რასაც უკვე 29 წანი გვეუბნება რომ აქ მთვარე ფაზას ამთავრებს, ხილულ ფაზას ამ შემთხვევაში. ესე იგი, აქ ჩვენ ვხედავთ რომ გრაფიკა მეორე, მესამე და მეოთხე ასონიშნებისა გველაპარაკება ფაზის ცვლილების მომენტზე. მე განათებული ვხდები და ვიზრდები როგორც ნათელი ციური სხეული, შემდეგ სრული მთვარეა, სავსე მთვარეა და შემდეგ მე უკვე მცირდები როგორც განათებული და მივდივარ უკვე უხილაობისაკენ. გადავიდეთ მესამე ასონიშანზე. ჩვენ ახლა ვისაუბრებთ სახელდებაზე. როგორ არის სახელდებული ქართული ასონიშნები? აქ მონაწილეობს 5 მარცვალი: ან, ხარ, რაე, ილ და ლას. მთვარის კალენდარში მთვარის კალენდარზე ვსაუბრობ ჩვენ ახლა. ხო, ლას ამ შემთხვევაში არ მონაწილეობს მხოლოდ და მხოლოდ. ლასი ეს არის ერთადერთი ასონიშანი, რომელიც მთვარის კალენდარში არ მონაწილეობს. ის მხოლოდ მზეში იწყებს მუშაობას, როგორც ასონიშანი და როგორც ასტრონომიული მაჩვენებელი. ანით სახელდებულია 21 ასონიშანი. როგორ ხდება ეს, როგორი პროცესია? ჯერ დავასახელოთ ხმოვნები. თვითონ ა, იგივე ან, შემდეგ ე, ი და ო, ანით სახელდებულია ე-ან, ი-ან, ო-ან, რახან ორი ხმოვანია ა იკვეცება და გვჩება ენ,
in და on. თავისთავად anis სახელდებული n, ასევე მისი საშუალებით არ ხდება სახელდება ზენისა, n ზენი, onit სახელდებული არის doni, on და doni და init სახელდებულია კიდევ სამი ასონიშანი win, shin და chin. აი ჩვენ ხა doni ვახსენე და win ვახსენე, ამ გადაცემაში გვექნება საშუალება რომ რატომ არ არის dan და რატომ არის don, ხომ? ამას ჩვენ მოვუყვებით. რატომ არის win და რატომ არ არის when მაგალითად არა? რამ გამოიწვია? ამაზე ჩვენ მოგითხრობთ. აი ეს 21 ასონიშანი ჩვენ გვეუბნება რომ ის 4-7-იანი რო ვანახეთ, იქიდან 3-7-იანი, ანუ 3 კვირა anit სახელდებულია. მთვარისთვის პირველი, მეორე და მესამე კვირა anit სახელდებულ ასონიშნებს აქვს ეს ფუნქცია რომ ითქვას რომ ეს რომელი დღე არის თვეში. შემდეგ ან ჩვენ ვიცოდეთ რომ ეს არის შუმერების ღმერთთა ღმერთია, უდიდესი ღმერთია, ეს შემდეგ ცის ღმერთთაა წოდებული და ცოტა მოგვიანო მხარეს ის მთვარის ღმერთად იწოდება, ხდება სინკრეტიზაცია. დიდი ღმერთი და მთვარის ღმერთი ერთიანდებიან და სინკრეტიზაცია ქვია ამ პროცესს. ანუ ან ეს არ არის შემთხვევითი მოვლენა, რამაზე ამბობდა სხვათა შორის რომ ქართული ანბანი ეს არის სინთეზი შუამდინარეთის შუმერულ აქადური ანბანისა და ეგვიპტურ მთვარის კალენდარისა და ეგვიპტური მზის კალენდარისა. ესე იგი ის ქართულ ანბანს წარმოაჩენდა როგორც ორი ცივილიზაციის, პირველი ცივილიზაციის და მეორე ცივილიზაციის იქ არსებული კალენდარული ინფორმაციის, ასევე საღმრთო პანთეონების სინთეზის შედეგად მიღებულ 35 ასონიშანს. ბატონ დავით, აქ ხო ჩაგეკითხებით, ჩვენი შუმერული წარმომავლობის შესახებ, არის ბევრი მოსაზრება. ხო არ შეიძლება რომ ამითაც დამტკიცდეს ეს უფრო როგორ ვთქვა, უფრო შორიდან მოსავლელი საკითხია და მე რომ ჩავეტიო დროში თქვენი ნებართვით მოდით ამაზე ვისაუბრებ ხო ასე ამბობდა რამას ძალიან უყვარდა მატერიალის შემეცნებათა უკვე დაკარგული ეს უზარმაზარი ჩვენი საინფორმაციო წყარო წიგნი მე-19 საუკუნეში იყო და შემდეგ აღარ ჩანს დაიკარგა და იქიდან ამოწერილი ერთი აბზაცი რომელიც შეეხება ჩვენი ანბანის შექმნას რამას ამის გამეორება უყვარდა ზეპირად დიდ აბზაცს კითხულობდა და როგორი ტემბრით კითხულობდა ბადრი ხომ გახსოვს არა იქ პატარა მონაკვეთია რომ ქმნილ არს, ანუ ქართული ასომთავრული, ქმნილ არს წერილისაგან ებრაულისა და ქალდეურისა. ანუ ის ჩვენ ანბანს აყენებდა ებრაულის და ქალდეური ანბანების შემდეგ, როგორც ორი ცივილიზაციის, ორი პირველი ცივილიზაციის შუმერული, მთვარის კალენდრის ცივილიზაცია და ეგვიპტური მზის კალენდრის ცივილიზაციის სინთეზს. ჩვენ დღეს ყვებით იმაზე, რაც რამაზემ დაგვიტოვა ჩვენ და აქ რაღაც თავისუფალ მოაზრეობის უფლებას არ ვაძლევთ საკუთარ თავსაც კი, რაც რამაზემ დაგვიტოვა ჩვენ ისე რომ ვჯელობ ზუსტად. ჩვენ დაუბრუნდეთ ისე იმ მესამე სლაიდს თუ შეიძლება რომ გავაგრძელო სახელდების შესახებ ინფორმაცია. აი ანით სახელდებული შუმერთა ღმერთთა მამა ცის ღმერთის ანით სახელდებული 21 ქართული ასონიშანი, მას შემდეგ მოყვება კიდევ ერთი კვირა, რომელიც ხარითაა სახელდებული შუმერში და შემდეგაც აქადელებთანაც ხარი იყო ცის ღმერთის ზოომორფული შვილი. ესე იგი მამა ანიდან შვილ ხართან აქ ამ 28 ასონიშანში, 3 შვიდეულში და 1 შვიდეულში მთვარის ხილული კალენდარული ციკლია მოცემული. აი იქ შემდეგ რა ერთი სახელდებული 4 ასონიშანი, რაე, ჰე, ие და ვიე მე მოგახსენეთ წინა სლაიდზე. აი აქ ეს 3 ასონიშანი, რომელიც ფაზებს აღნიშნავს. თვითონ რაე უნიკალური იმითაა, რომ ის მონაწილეობს როგორც მთვარის კალენდრის სახელდებაში, ასევე მზის კალენდარში. ანუ რაე ამ შემთხვევაში გამოერთიანებელია, ამასაც გეტყვით უნდა მოგვიანებით და აქ ახლა ჩვენ გადავდივართ უკვე 2 ასონიშანზე. რომელიც ილითაა სახელდებული. ილ აქადში იგივე ღმერთია, ილუ ან ილ და გამოისახება ზუსტად ისეთივე ვარსკვლავური რა იყო და ლურსნული დამწერლობითი ნიშნით, როგორცაც ანი წარმოადგენდა. ილ სახელდებს ძს და წს, ძილ და წილ. ძილ რატომ ქვია? ახლა ჩვენ გადავდივართ სახელდება რას ნიშნავს. რატომ ქვია ძილ იმ 29 მთვარის კალენდარში 29 ასონიშანს? იმიტომ რომ იმ ღამეს მთვარეს ძინავს. არ ჩანს საერთოდ. ამიტომ მას ეწოდა ძილ, ის ძილშია შესული. რატომ ქვია წილს წილი? იმიტომ რომ პირველი წილი, ანუ პირველი ნაწილი ღამისა ის ჯერ კიდევ არ ჩანს
და შემდეგ უკვე 29 დღეღამე რომ გავა, აი 20 არ ამთავრებს 20000 ბოლომდე, აი იქ მეორე ნახევარში ახალი მთვარე იბადება. და ჩვენ შეგვიძლია და ლასს ხა თავს შევიკავებ, იმიტომ რომ მზის კალენდარზე რო გადავალთ, მაშინ გავხსნათ ლასის საკითხი და ჩვენ შეგვიძლია შემდეგ სლაიდზე გადავიდეთ, რომ უკვე მთვარის კალენდარი დავასრულო. აქ ჩვენ ვხედავთ რაეს მთავარ ფუნქციას. რაეს გრაფიკა რას გვიჩვენებს? გარდა იმისა, რომ ის არის ბორჯღალის უმინიმალურესი ვერსია. ეს იგივე ბორჯღალია, ოღონდ ყველაზე მცირე რამ. ეს არის ყველაზე დინამიური ასონიშანი, რომელიც კი შექმნილა ყველა ასონიშანს შორის მთელ მსოფლიოში შექმნილი ანბანებიდან. ეს რომ დავაბზრიალოთ, ჩვენ დავინახავთ მაუსის მოტორია თუ რა არის თუ როგორია, ეს არის უდინამიურესი ასონიშანი. აქ შეიძლება ისიც კი ვთქვათ, რომ ეს ორი ფეხი დიდი და მცირე, აი ეს ნახევარწრიები რომ არის, ერთით ის მიეკუთვნება მზის კალენდარს და თავის თავში აერთიანებს მთვარისასაც. რატომ? იმიტომ რომ მზის კალენდარი 30 დღიანია, 24 საათიანია და მზის თვე 30 დღეს მოიცავს. და მთვარის თვე ვნახეთ რომ 29 დღე არის. ის არ ემთხვევა მზისას. ამიტომ ერთი რომ ბრუნავს 29 დღე ნახევარი ყოველი თვე რო გადის და მეორე რომ 30 დღით მიდის, ისინი ერთმანეთს ისე საწყის წერტილში ხვდებიან მხოლოდ 19 წლის შემდეგ. 19 წელიწადია, როცა ჩვენი ეკლესია აღდგომის დღესასწაულის დღეს განსაზღვრავს. აი 19 წლიანი ციკლი ზუსტად ამაზეა დამოკიდებული, იმიტომ რომ აღდგომის დღესასწაულის თარიღი იანგარიშება მზის კალენდარიდან და მთვარის კალენდარიდან და ვინაიდან ისინი 19 წელიწადში ამთავრებენ თავიანთ ციკლებს და ისევ ერთ წერტილში ერთიანდებიან და ახალი ციკლი იწყება. ბერძნები ამას მეტონის ციკლს უწოდებენ, ბერძნული სახელწოდება. სწორედ ამიტომაც რაე აქ არის მზის და მთვარის გამაერთიანებელი ასონიშანი ქართულში და ამას ჩვენ ეკრანზეც ვხედავთ. ამ შემთხვევაში. ეხლა მე მგონი მზის კალენდარზე გადავდივარ. კი ბატონო, მზეზე გადავდივართ. ბადრიმ ბრძანა რომ ეს ქრისტიანული ეპოქა ახსენა და სხვადასხვა რამ. საუბრის წინა მონაკვეთში მე ვახსენე რომ სახელდებაში სამი მარცვალი რომ მონაწილეობს, რომ 29 დღეღამე რომ აღწეროს მთვარის კალენდარისა. იქ ის სამი მარცვალი, ეს არის შუმერულ აქადური, შუამდინარულ მესოპოტამიური სივრცის და ცივილიზაციისა, ან ცის ღმერთი და მთვარის ღმერთი, ხარ ზოომორფული შვილი და ილ აქადელთა ღმერთი, ზოგადად ღმერთი, ილუ იმათან ღმერთია. მამა ღმერთი. ხო. ეს 30 ასონიშანია. 4 ასონიშანი 28 უბრალოდ 4 ასონიშანი რაერთი სახელდებული იმ სამზე ვთქვი რომ ის მთვარის ფაზების ცვლილების მომენტს ასახავს და არა დღეებს ამ შემთხვევაში, მაგრამ თვითონ რაე ახლა უახლოვდები მზის კალენდარს, თვითონ რაე თავისი სახელდებით და თავისი გრაფიკით უკვე გადადის მზის კალენდარულ სისტემაში, ის აერთიანებს მთვარეს და მზეს და უკვე უფრო მზისკენ გადაიხრება. რატომ? რაე ეს არის მზის ღმერთი ეგვიპტეში. თუ ან მთვარის ღმერთია, რაე მზის ღმერთი ეგვიპტეში. აი ცნობილი ფარაონი რამზესი, რომელიც ჩამპოლინმა რო ამოიცნო, ის შავი ქვიდან მოკლე სტელადან რო ამოიცნო, რამზესი გაიშიფრა პირველად, იქაც ორენოვანი იყო. ხო და რამზესი ნიშნავს რომ ჩვენ თქვათ აი ეგვიპტურ ქართული მზეთა მზე არის. იქ მზე ქართული მზე არის, რაე კიდე ეგვიპტური მზე არის. მზეთა მზე არის რომ გავთარგმნოთ ჩვენ ქართულისკენ და აი ეს რაე სახელდებით უკვე ეგვიპტური სამყაროს განეკუთვნება და მისი გრაფიკა ასევე რომელიც არის ბორჯღალის ნიშანი, ეს უკვე ქართული ნიშანია ბორჯღალისა და ასევე ჩვენ ის ეგვიპტეშიც კი ხვდება და ისე თქვა მინდა ჩვენ უკვე შევდივართ ეგვიპტის ცივილიზაციაში და თუ შეიძლება შემდეგი სლაიდი გამოვაჩინოთ, უკვე მეხუთე სლაიდი უნდა იყოს. მეგობრებო, მეხუთე სლაიდი თუ შეიძლება. პროდიუსერ. მადლობთ. ჩვენ ხედავთ ლასს, რომელიც მთვარის კალენდარს არ მიეკუთვნება სახელდებად. ეს ლასი რიგით მე-12-ია, ანუ მწკრივში მას მე-12 ადგილი უკავია, რიგით სათვალავი 12-ია, ხოლო მისი რიცხვითი მნიშვნელობა 30-ია. აი პირველი სლაიდი რომ გაჩვენეთ, ქვემოთ 12 წერა, ზემოთ 30. რას ნიშნავს ლასი? ლასი ჩვენ გადმოგცემს მზის კალენდარის საწყის ასონიშანს. ეს არის იგივე ეგვიპტური მზის კალენდარი. ეგვიპტეში კალენდარი როგორი ანგარიშებოდა, ის ანგარიშებოდა მზით. იყო 12 თვე, 30 დღიანი. ეს 360 დღე რომ გადიოდა, შემდეგ წლის ბოლოს ეს წელი იწყებოდა 20 ივლისს ეგვიპტეში, ემატებოდა 5
საახალწლო დღესასწაული, მას ეპაგომენი ერქვა და ხდებოდა 365 დღე. ოღონდ ეგვიპტელებს აკრძალული ჰქონდათ თავიანთი ფარაონებისათვის და ყოველთვის რომ აღარ დაემატებინათ 4 წელიწადში ერთხელ გაჩენილი 366 დღე დღევანდელი ჩვენი ანგარიშით 29 ფევრალზე წარმოვიდგინოთ. ისინი ფიცს დებდნენ, რაც მე ყვები, რამაზე ეგინან ყვები. ჩემი არაფერი არ არის რომ წარმოვიდგინოთ, რომ მე ახლა რაღაცას ყვებოდე ჩემსაც. თქვენ გელაპარაკებთ რამას პატაριზე თავისი ციგნიდან, ოღონდ ჩემი ხმით ამ შემთხვევაში. ეგვიპტელები, ფარაონები ფიცს დებდა, რომ არასოდეს არ დაუმატებდა 4 წელიწადში ერთ დღეს ზედმეტს. ამიტომაც ეს 365 დღიანი, 365 დღე იყო ყოველი წელიწადი, 4 წლის შემდეგ ახალი წელი უკვე 20 ივლისში აღარ ეცხებოდა, უკვე 19 ივლისზე გადმოდიოდა. კიდე 4 წელი გავიდა 18 ივლისს გადადიოდა და 365 რომ გავამრავლოთ 4-ზე 1460 წელი უნდა გასულიყო, რომ ისევ 20 ივლისზე დაბრუნებულიყო და აი ეს ციკლი ხო 1460 წლიანი პერიოდი სამჯერ აქვს აღნიშნული ეგვიპტელებს თავისი არსებობის მანძილზე და ეს იყო დაბადების დღე, აი მესამე სასწაული დგებოდა რომ დაინგრა დედამისა გახსოვთ რომ ისროდნენ იმაზე მეტი დღესასწაული იყო მაშინ ეგვიპტეში ის იყო სოტისის ახალი წელია სოტისის ციკლი ერქვა ამას და იქ ინგრეოდა ყველაფერი ხო არის 1400 ელოდებოდნენ 1460 წელიდან წარმოვიდგინეთ რა რატომ მოვყევი ეგვიპტელების მზის კალენდარი? ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ უკვე შემდეგ მე-6 სლაიდზე და ჩვენ უკვე გადავდივართ ქართულ მზის კალენდარზე. გავადიდოთ თუ შეიძლება, ჩვენ დავინახავთ რომ აქ განათებული არის რამოდენიმე ასონიშანი. პირველი ან, შემდეგი ლას, ანუ 12 რომ გაივლის. ლასი ერთადერთი ასონიშანია მსოფლიოს ანბანებში, რომელსაც უკავია რიგში მე-12 ადგილი, 12-ია რიგით და 30-ია რიცხვით. აი ეს 12-30 ლასი ჩვენ გვეუბნება 360 დღეს. ეს 360 ასევე არის წრის 360 გრადუსი, რომელსაც ჩვენ დღეს ვიყენებთ გეომეტრიაში. შემდეგ განათებული არის 30 ძილი. ანიდან ძილამდე, ესე იგი 12 თვე იყო ქართულ კალენდარში 30 დღიანი, თვეები აღირიცხებოდა ანიდან ლასამდე, დღეები აღირიცხებოდა ანიდან 30 ძილამდე. ესე იგი ჩვენ თუ გქონდა, თქვათ, გვეწერა A და B, ეს ნიშნავდა პირველი თვის მეორე დღეს მზის კალენდარში. და ეს 30 დღემდე ამოვდიოდით. ვინაიდან ჩვენს ეგვიპტის მსგავსად უნდა დაგვემატებინა 5 დღე წლის ბოლოს, ამისთვის გამოყოფილი იყო უკვე 30-ის შემდეგ განლაგებული დარჩენილი 500 ნიშანი, რომელიც იწყებოდა წილით და რომელიც თავდებოდა ჯანით. აი ეს 500 ნიშანი იგი იყო იგივე ეპაგომენი, რაც ეგვიპტეში. ოღონდ ეგვიპტელებისგან განსხვავებით, ჩვენ 4 წელიწადში ერთხელ ერთ დღეს უკვე ვამატებდით. დღევანდელი კალენდრით 29 თებერვალი დავარქვათ ამას. ამას მე კიდე ცალკე მოვყვები, როდის ხდებოდა ეს მომენტი, მაგრამ დავუშვათ რომ 29 თებერვალია. აქ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ აი ეს 5 დღე რომელიც ემატებოდა თქვენ წარმოვიდგინეთ დღემდე მოღწეულია საქართველოში ეს უკვე ალიკო ცინცაძე შრომებიდან არის და ვიტყვი რომ ცნობილი ქველთობა, ცნობილი კვირიკობა, ცნობილი ათენგენობა და ცნობილი ელიობა, ეს ელიობა 2 აგვისტოს რო არის. აი ეს ის 5 დღიდან 4 დღე არის. ერთი არ ჩანს, მაგრამ ერთი ალბათ დეკემბრისკენ უნდა იყოს გადამზურალი ის დღესასწაული ამ ათასწლეულებში. აი ეს უკვე ქართული ეპაგომენი პირობითად დავარქვათ დღესაც აღნიშნება მთელ საქართველოში. სვანეთში კვირიკობა, ათენგენობა ხევსურეთში და ელიობა მთელ საქართველოში. ელიობა 2 აგვისტო ნიშნავს ახალი კალენდრით. ელიობა იყო 20 ივლისს და ის 20 ივლისი იყო ზუსტად როცა ეგვიპტელები ახალ წელს ზეიმობდნენ. ძალიან საინტერესო რა არის. ეხლა ჩვენ ჭუშანიკი გავიხსენეთ ერთად ქალბატონოია და გავიხსენოთ მაშინ მირიან მეფეს. ჩვენ უნდა გავიხსენოთ რომ ჩვენ ვართ 1700 წლის საიუბილეო დღესასწაულის მომსწრენი. წლევანდელი წელი 1700 წელი გავიდა, მას შემდეგ რაც მეფე მირიანმა გადაწყვიტა რომ უკვე არსებული შემოსული მეტნაკლებად დამკვიდრებული ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოეცხადებინა. მაგრამ საოცარი ისიც რა არის, რომელ დღეს მოხდეს გადაწყვეტილებულის დაუბნელდა მას მზე თხოთის მთაზე 20 ივლისს. ეს ლეონტი მრავალს იქ 20 ივლისი უწერია. ეს უაღრესად სიმბოლურია. ეს 20 ივლისით დამთავრდა ძველი წელი, არაქრისტიანული სახელმწიფო ეპოქა დამთავრდა და 20 ივლისს დაიწყო ახალი ქრისტიანული წელი. წელში იგულისხმება 1700-იც მათ შორის რა. ის 20 ივლისს ხდება, ეს არაფერი არ არის შემთხვევით საქართველოში. ეს ჩვენ არ უნდა გამოვყოთ რომ საქართველო მაინც ქრისტიანული ეპოქისაა და მანამდე არ არსებობდა. მანამდე საქართველო როგორ არ არსებობდა? შუმერებიდან და აქადელებიდან ჩვენ სახელმწიფო გვაქვს ანბანში.
ამ განში სახელდება საიდან მოვიდა? შუმერების არსებობა არავინ აღარ იცოდა მე-19 საუკუნემდე, მთელი 2000 წელიწადი ეს უკვე დამარხული ცივილიზაცია იყო და აღარც ეგვიპტული არავინ აღარ იცოდა. სანამ არ აღმოაჩინეს მე-19 საუკუნეებში ეს იეროგლიფები და ლურსმული დამწერლობები. როგორ შეიძლებოდა რომ ჩვენებს გინდათ ქრისტეს ეპოქაში შუმერული მზის ღმერთის და მთვარის ღმერთის და ეგვიპტური მზის ღმერთის სახელები შემოეტანათ, ხო? თვითონ სახელდება გელაპარაკება რა ეპოქისაა და ის წელი, რაც რამაზიმ დაადგინა, მასზე უფრო ადრინდელი პერიოდი დაადგინა ივანე ჯავახიშვილმა. რამაზი მე-6 საუკუნეს ამბობს 540 წელს ძველი წელთაღრიცხვით შევიდა ძალაში ქართული კალენდარი და ქართული ესომთარული ანბანი მაშინ ამოქმედდაო, მაგრამ ივანე ჯავახიშვილი ამბობს რომ მეშვიდეში შეიძლება მეროეშიც კი მიყო ძველ წელთაღრიცხვაშიო, იმიტომ რომ კაპიტალური ასონიშნები მარტო ბერძნებს და ქართველებს და ეს იმ ეპოქისა არის და არა შემდეგი ეპოქებისა. ეხლა ამას ოდახანს თავს დავანებებ და ისევ დავუბრუნდები იმავე სლაიდს, იმიტომ რომ დაგანახოთ როგორ ხდება 366 გავადიდოთ და დავანახოთ 366 დღის დამატება. აი ჩვენ ხედავთ რომ ბოლო ხაზზე წერია 360 ანუ ლას მიმატებული 5 ეპაგომენი წილიდან ჯანამდე და ამ 365 შემდეგ ემატება 1 დღე და ის 4 წელიწადში ერთხელ ხდება 366 რომელიც დღე არის 29 29 თებერვალი? დღევანდელი გაგებთ 29 თებერვალი, მაგრამ მაგას გეტყვით რომელი დღე იყო. ეს არის ისევ წილი. წილი ერთხელ შედის ეპაგომენში როგორც ერთი დღე, იმ 5 დღიდან და ერთი წილი კიდევ ემატება 4 წელიწადში ერთხელ, რომ 366 დღეზე ავიდეს და შემდეგ სლაიდზე გადავალ თუ როდის ემატებოდა 5 ან 6 დღე წელიწადში. ჩვენ გვაქვს მე-600 ნიშანი, რომელიც არის ვინ. ჩვენ ხედავთ ის უცნაურ გრაფიკას. მარცხენა მხარე უფრო მაღალია, ვიდრე მარჯვენა მხარე. რა ხდება თურმე? ბატონი რამაზი როგორი ხმით გუყვება ამას რომ ზაფხულის პერიოდში ჩვენი დედამიწა უფრო ნელა მოძრაობს ვიდრე ზამთრის პერიოდში. ამიტომ 22 მარტიდან ბუნიობიდან 22 სექტემბრამდე, დღეამტოლობამდე, სწორობამდე რომ გაიაროს დედამიწა მზის გარშემო, მას უფრო მეტი დღეები ჭირდება, მას ჭირდება 185 დღე. მაშინ როცა ზამთარში ეთყობა შეცვდება თუ რა იქნება, არ ვიცი, მაგრამ ხუმრობით მომგერამას, რომ მოუმატებს სიჩქარეს, უკვე 180 დღეში გადის წლის მეორე ნახევარსაც 22 სექტემბრიდან 22 მარტამდე. და ეს ვინი გვეუბნება ჩვენ რას? ვინი გველაპარაკება? მე ვარ მე-6 და რიცხვით 6. ამიტომ ამ ნახევარი წლის შემდეგ დამამატეთ მე 5 დღე, ჩემ გრაფიკას გაჩვენებთ როგორიც არის, ჩემ თავზე მარცხენა მხარეს 5 დღე ჩავამატეთ, ეს რამაზის სურათს უყვები, ახლა რამაზი გვაჩვენებდა, რომ სიმძიმემ 5 დღისა, ან თუ 4 წელიწადში კიდევ მე-6 და ემატება 5-6 დღისა, ჩამოწიოს ეს მარცხენა მხარე და გაუსწორდეს მარჯვენას, რომ მე-7 სასწორი ზოდიაქოში შევიდეს უკვე ჩვენი კალენდარიც. რატომ ქვია ვინს ვინი? რატომ არ ქვია ვან ან ვენ? რატომ და ვ 6 რიცხვით, ი 10 რიცხვით. ν იგივე ნარ ეს არის 50 რიცხვით. მე-14 და 50 რიცხვით. რომ მივუმატოთ 6, 10 და 50, ეს რამაზე სიგნია ისევ? ჩვენ გვაძლევს 66. სახელდების რიცხვითი მნიშვნელობა ჩვენ გვეუბნება რომ მე ვინ ვარ იმიტომ რომ ვიყო 66 რომ დავადასტურო ჩემი მე-6 ადგილზე ყოფნა და მე ერთ მხარეს რომ 6 თვე უნდა იყოს და მეორე მხარეს 6 თვე უნდა იყოს რომ აქ მე რო დაუმთავრდები ვინი ჩემ შემდეგ ჩასვით კალენდარში 5 დღე რომელიც 3 წელიწადი 5 დღე არის და მე-6 დღე უკვე მე-4 წელს როდესაც ნახევარი წელი გასულია. აი ვინ სახელდება გვეუბნება შემთხვევითი რომ არ არის, რომ ამას გააჩნია გემატრია, რასაც ქვია საერთაშორისო ტერმინოლოგიით, პირველად რამაზ პატარიძის ნაშრომებში ჩდება. ჩვენ დღეს ვამბობთ, ლაპარაკობთ ვინზე, შემდეგ დღესვე განვიხილავთ უკვე დონსაც, იქაც გემატრია, ანუ გემატრიის აღმოჩენის პირველი ნაბიჯები. და შემდეგ უკვე ალიკო თინცაძე უმაღლეს საფეხურზე აიყვანა, ეს იწყება, როგორც ამას ალიკო თინცაძე ბრძანებს, იწყება რამაზ პატარიძისგან და თამაშ ხენკელისგან. სხვათა შორის თამაშ ხენკელი მამიდაშვილი ბიძაშვილები იყო რამაზ პატარიძესთან და ის შემთხვევით არ ხდება, რაც ხდებოდა კიდევ ამ ჩვენს მეცნიერებაში. მქონდა ბედნიერება მცნობოდა. ეხლა შემიძლია რომ შემდეგ სლაიდზე კიდევ ერთი დიდი სურათი ვაჩვენო,
რა ხდება დღევანდელ ჩვენს 4 წლიან ციკლში ჩვენ ცხოვრობ სოფლიო 4 წლიანი ციკლით მაგრამ მაინც და მაინც ეს ჩვენი კალენდარი არ ემთხვევა ასტრონომიულ იგივე ტროპიკულ კალენდარს რამდენი წამით სჭირდება რომ დედამიწა მზე შემოუაროს იმას ჩვენი 4 წლიანი კალენდარი მაინც აღემატება 11 წუთით და 14 წამით აი ეს 11 წუთი და 14 წამი რომ ყოველ წელს დაგროვდეს 128 წელი უნდა გავიდეს იმისთვის რომ ზუსტად ერთი დღეღამე 24 საათი შეადგინოს 128 წელიწადში ჩვენ კალენდარში ჩდება ზედმეტი 29 თებერვალი პირობითად იგივე ზედმეტი წილ რომელიც წინა სლაიდზე გაჩვენეს რომელიც გროვდება და ამიტომაც გვაქვს ჩვენ ქართველებს ახალი წელი და ძველი ახალი წელი. თუ ასე გავარდნილთ კიდე 1500 წელი ცხოვრება, სამი ახალი წელი გვექნება, სამი გვექნება. ამიტომ 128 წელიწადში იბადება ერთი ზედმეტი დღე, იმიტომ რომ ყოველ წელს ჩვენი 4 წლიანი ციკლითაც კი 11 წუთი და 14 წამი განსხვავებაა ნამდვილ ასტრონომიულ კალენდართან, ანუ ტროპიკულ კალენდართან. შემდეგ სლაიდზე გადავალ და ჩვენ ავსახავთ რას? კი, მაგრამ 128 წელიწადი ჩანს რომ ჩანდეს, ხო? აი, რომელი ასონიშანი გველაპარაკება ამას? ამაში შემოდის დონი. დონეს მზის ნიშანია, რომელიც ონიდან მომდინარეობს, ონიდან. შეხედეთ რა ლამაზი გრაფიკული გამოსახულება. თავისი ჰორიზონტალური ხაზი გვიჩვენებს, რომ ის უმაღლეს წერტილშია მზე ასული, ეს მზე არის დონი რომ წარმოვიდგინოთ. მეოთხეა რიგით და მას ქვია დონ. აი რატომ ქვია თურმე მას დონ? იმიტომ რომ 4 კი ვარ რიგით და მწკრივში მეოთხე, მაგრამ დ ვინაიდან 4-ია, ო 70-ია რიცხვით აი ეკრანზე ჩანს და ν ისევ და ისევ 50-ია როგორც ვინის შემთხვევაში 4, 70 და 50 მემაძლევს 124-ს. ანუ ერთ მხარეს 4-ია, მეორე მხარეს 124-ია. სწორედ ფორმულა 4-ის დამატება 4-ზე 124-ის დამატება გვაძლევს იმ 128 წელიწადს და დონე გვეუბნება რომ თქვენ სიზუსტე კალენდარში ეძიეთ 128 წელიწადში ჩემი საშუალებით ოღონდ მე საკმარისი არა ვარ რა ხდება შემდეგ რომ მოხდეს ამ 29 თებერვალის ამოღება არაგაშიდან აი რაც უნდა მოხდეს ამას უკვე ჩვენ დაგველაპარაკება შემდეგი სლაიდი რომელიც აქ ჩვენ უკვე არა ეს არა ამის წინა სლაიდი უნდა აი ეს სლაიდი დიახ აი ეს უკვე წილია ეს შესანიშნავი წილი წილის გრაფიკა რას გვეუბნება შეხედეთ როგორია წილი იქ ვერტიკალურ ხაზზე ჯერ ერთი სრული მთელი წრი არის შეკრული ხოლო შუაში მისი წილია წილი მას იმიტომ ქვია და იმიტომ ამ გრაფიკისა რომ ეს ყველაფერი გამოეხატა ეს არის წილი ძალიან გთხოვთ დიდი ეკრანი დატოვეთ იმიტომ რომ აქ ოდნავ მეტის მოყოლა მომიწევს და არ მინდა რომ მაყურებელს ეკრანი დაეკარგოს პირველ ხაზში რას გველაპარაკება ასონიშანი წილ წილი არის 31 31 შედგება ორი ციფრისგან 3-გან და 1-ისგან 3 + 1 4-ია ესე იგი ეს 4 რომ გავამრავლოთ თვითონ თავის თავზე 31-ზე ჩვენ მივიღებთ 124 წელიწადს რასაც დონი გვეუბნებოდა წილიც ასე მუშაობს და შემდეგ წილი ვინაიდან 4000-ია ფსალმუნებით და ძველი გადმოცემებითაც 1000 ვითარცა 1 ეს იონე ზოსიმესთანაც მასეა 1000 ერთს უტოლდება აი ეს 4000-დან 4 რჩება შიფრა მე ძალიან ადვილი ვინც ეს 4000-ზე ჩამოიყვანა ხედავს ფორმულას 4 გამრავლებული 31-ზე, ანუ 31 4 წლეული უნდა ავიღოთ 4-ჯერ და მას დავუმატოთ 1/4-იანი, რომელიც გვაძლევს 128 წელიწადს. წილიც იმას გველაპარაკება, რასაც დონი. და შემდეგ ხაზი გადადის უკვე მარჯვენა მხარეს პირველივე ხაზში. 120 ბუნებრივია, ხო? 128 წელიწადში ყველა წელიწადში არის 365 დღე. გავამრავლებთ, მივიღებთ 46720 დღეს. აი ეგვიპტეში 128 წელიწადში გადიოდა 46720 დღე. მაგრამ ვინაიდან საქართველოში აი წილის პირველი კორექციით 29 თებერვლის მაგვარი დღე ემატებოდა ჩვენ ვაჩვენეთ წინა სლაიდებში აი ის 29 თებერვალი რომ თქვა დღევანდელი თქმით აი მეორე ხაზზე რომ არის 4 უკვე მრავლდება არა 32-ზე არამედ როგორც პირველ ხაზშია ამიტომ 29 თებერვალი მხოლოდ 31-ჯერ ემატება 128 წელიწადში ის 1 32 ზედმეტი 29 თებერვალი აღარიან გარეშება ამას გვეუბნება ჩვენ წილი და 46720 რომ დავამატებთ 31
29 თებერვალს წილი 31, ამიტომ არის 31 მეორდება პირველ კორექციაში, ეს მეორე კორექცია 3-ჯერ 4-ჯერ მონაწილეობს წილი ამ კალენდარის გაანგარიშებაში და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ასო-ნიშანია მზის კალენდარის ანგარიში. ჩვენ ვიღებთ ქართული მზის კალენდარს 128 წლიან ციკლს, მზის ციკლს, რომელიც აღმოაჩინა რამაზ პატარიძემ, რაც აღმოაჩინა, ეს არის 46,751 დღე. ეს დღეების რაოდენობა ძალიან დიდი მნიშვნელობისა არის და ამაზე შემდეგ სლაიდებში მოგახსენებთ ოღონდ ცოტა ხნის შემდეგ და ეხლა მე უკვე გავჩერდები და გთხოვთ დაიმახსოვროთ 46,751 დღე. ეს არის ქართული მზის ციკლის 128 წლიანი პერიოდი. აი ეს გაანგარიშება მთელმა დანარჩენმა მსოფლიომ შეძლო მხოლოდ მე-19 საუკუნეში გერმანელი ასტრონომის იოჰან მედლერის საშუალებით. ჩვენ გვაქვს ერთ წამზე ნაკლები სიზუსტით გაანგარიშებული ასტრონომიული კალენდარი. ეს გვაქვს მარტო ჩვენ, ეს არ ხონდათ არც შუმერებს, არც ეგვიპტელებს, არც ჩინელებს, არც ინდოელებს, არც მაიასტომს, არც ომარ ხაიამს. ომარ ხაიამი 19 წამით მიუახლოვდა, მაიასტომი 17 წამით მიუახლოვდა, მაგრამ უზუსტესი ეს 128 წლიანი ქართული კალენდარია, რომელიც აღმოაჩინა რამაზ პატარიძემ და ამ აღმოჩენის მსგავსი ათასობით წელია არავის არ გაუკეთებია. ის რაც ადამიანის ხელმა დაწერა, ეს არის ქართული სამთავრობო ანბანი, ის რაც ადამიანის ხელმა შექმნა და იყო დაზინებული, ის რამაზ პატარიძემ ამოხსნა. ეს ჩვენ ვართ, ამაზე მოგახსენებთ ცოტა მოგვიანებითაც, რას ნიშნავს ქართველად ყოფნა ამ შემთხვევაში და უნდა ვიცოდეთ, რომ ამ მასშტაბის ინტელექტი არც ერთ ადამიანის ხელით შექმნილში დედამიწაზე არ არსებობს, არც პირამიდები, არც ზიგურატები და არც 1000 სხვა რამ არტეფაქტი, არც სამეცნიერო წერილობითი ძეგლი, ამას ვერსად ვერ მოგცემთ. მხოლოდ ქართულ ასომთავრულ ანბანში ამის აღმომჩენი დიდი რამაზ პატარიძეა. მე-20 საუკუნეში რამაზ პატარიძემ აღმოაჩინა, რომ ქართული ასომთავრული ანბანი აერთიანებს შუამდინარეთის და ნილოსის ხეობების ორ პირველ ცივილიზაციას, მათ ცოდნას. და ეს სინთეზი უმაღლესი სიმაღლისა, ის უფრო მეტად გადმოსცემს ასტრონომიულ ინფორმაციას, ვიდრე ამას ახერხებდა შუამდინარეთის ხალხი ან ნილოსის ხალხი, შუმერები, აკადელები, ბაბილონელები თუ ეგვიპტელები. მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა, რომ ეს ცოდნა რამაზიმდე კიდევაც ცნობილი იყო საქართველოში და ეს ცოდნა ქონია უპირველესად ყოვლისა იოანე ზოსიმეს, მე-10 საუკუნის ჩვენს ქრისტიან მართლმადიდებელ ბერს, რომელიც სინას მთაზე მოღვაწეობდა და რომლის ხელნაწერებიც უკვე მე-20 საუკუნეში აღმოჩნდა, ისევ სინას მთაზე გადარჩენილი, იქ 3-ჯერ გადაწერილი არის ეს ქებაი და დიდებაი ქართული ენისაი და ბევრი მეცნიერს უშრომია ამაზე, ბადრის მამასაც, ბატონ რამაზ პატარიძესაც, მაგრამ ყველაზე დიდი აღმოჩენა უკვე აქ ალიკო ცინცაძემ გააკეთა და რა აღმოჩენა გააკეთა. ის რაც მოგიყევით რამაზ პატარიძის ნაშრომის შესახებ, თურმე ეს ყველაფერი სწოდნია იოანე ზოსიმეს და როგორ ჩანს ეს ყველაფერი. შემდეგი სლაიდი გამოვაჩინოთ, უკვე ცისფერ ადიახ ეს სლაიდი, ჩვენ ხედავთ რას. აქ ხელნაწერებში შემორჩენილია ჯვრის, ბოლნური ჯვარი რომ ქვია, ასეთი ჯვარი. აქ ყვითელი ფერით მე დავაწერე ის ასო-ნიშნები, რომლებიც იქ ასომთავრული ანბანითაა გაწერილი. ხო. თუ წავყვებით ამას პირჯვარის გადაწერის ხაზით, ანუ ლასი ზემოდან, შემდეგ ქვემოთ სანი, შემდეგ ჩვენგან მარცხნივ ყარ და თან, ჩვენ მივიღებთ ასეთ წყობას: ლას, ცან, ყარ, თან. ასეთივე ტექსტი, არა მარტო ჯვრის, არამედ ტექსტის ბოლოშიც მეორდებოდა და იქ ეწერა როგორც ასევე ლ, ც, ყ, თ. ყველამ ეს განმარტა, რომ ეს არის ლოცვა-ყაოთ, ანუ ილოცეთ ჩემთვის. ეს ლ, ც, ყ, თ ამას ნიშნავსო და აქ თურმე უზარმაზარი შიფრია დამალული, რომელიც იოანე ზოსიმემ დამალა. აქ ჩანს, რომ თურმე იმ მზის 128 წლიან ქართულ კალენდარს ქმევია სახელი ლას. ის განსაკუთრებული ლასია. რომ ვთქვათ სახელი ლას, ჩვენ გულისხმობთ ქართულ მზის 128 წლიან კალენდარს. ისევ გავადიდოთ, იმიტომ რომ მინდა რომ მაყურებელმა კარგად დაინახოს ეკრანზე რა ხდება. ლას ცან ყართან ალიკო ცინცაძემ ამოიკითხა თურმე ეს ნიშნავს. ლას ეს არის მზის
128 წლიანი კალენდარი. Ცან, ეს არის ამოიცანი, შეიცანი. აქ იპოვე, გეუბნება, ბზის კალენდარი იპოვე აქ. სად უნდა იპოვო? ყართან. ყარ ასონიშანია 26-ე, თან ეს გრამატიკული დანართია. ყართან იპოვეო. ყართან რომელი ასონიშანია? არის ღან. ალიკო ცინცაძე აღმოაჩინა შემდეგი. აი უკვე წერია შუა ხაზში, ხაზებში ორი ასონიშანი სახელდება ყარ და ღან. ყარს თავზეა წერია ყ 26-ია, პირველია რაე 19-ია, რიგითი სათვალავის ჯამი ჩვენ გვაძლევს 46. 26 პლუს 1 პლუს 19-ია 46-ია. ღანის შემთხვევაში უკვე მუშაობს რიცხვითი მნიშვნელობები. აქ არის ღ 700-ია რიცხვით, ა 1-ია რიცხვით, ν ისე 50-ია რიცხვით. 700 პლუს 1 პლუს 50 გვაძლევს ჯამში 751-ს. ყარს და ღანს ქვემოთა ხაზზე რასაც თქვენ ხედავთ, რომ მექანიკურად დავდებთ გვერდი გვერდზე. მარცხნივ ყარის ჯამს 46 და გვერდით მიუდებთ მას 751-ს, ჩვენ მივიღებთ, რომ 46,751 დღეების რაოდენობა ეს არის ზუსტად ის, რაც რამაზ პატარაძემ მოიცნო. თურმე იოანე ზოსიმეს და უკვე ჭაქედან ჩანს, რომ ჩვენს მართლმადიდებელ ეკლესიასაც ჯერ კიდევ 1000 წლის წინ ეს დაფარული ცოდნა მას ჰქონია და მას ინახავდა. ამას ინახავდა როგორც კრიპტო ინფორმაციას, დაფარულ ინფორმაციას, საიდუმლო ინფორმაციას. ეს არის ლას, ცან, ყარ, თან. უზარმაზარი აღმოჩენა ალიკო ცინცაძისა. ის ადასტურებს რამას პატარაძის აღმოჩენას, ასევე ადასტურებს, რომ ეს ქართული ეკლესიის უძვირფასესი შინაგანი საიდუმლოებაა, რომელიც ის ინახება და მხოლოდ 1000 წელი იყო გასასვლელად საჭირო, რომ რამას პატარაძის აღმოაჩინა. მაგრამ ამით არ მთავრდება ალიკო ცინცაძის აღმოჩენები. აქ უკვე ჰემატრიას გემატრიაა ჩავთვალოთ, ეს გემატრია რომელიც დაიწყო რამას პატარაძემ დაიწყო თამაშჩენკელმა და უკვე წვერვალებზე უკვე ალიკო ცინცაძემ აიყვანა. რას ნიშნავს ასტრონავტ მეცნიერება? აი ახლა გამოჩნდება შემდეგ სლაიდზე, გთხოვთ და ვაჩვენოთ და ესეც გავადიდოთ. ქეიბაი და ჯენებაიში არის ესეთი სტრიქონი. აი მე მიწერია სულ მარჯვენა ზემოთა კუთხეში იოანე ზოსიმეს ქვემოთკენ 4:10-14 წელი და სასწაულად ესე აქუს 4:10-14 წელი ლაპარაკია 94-ზე. იოანე ზოსიმე გვამცნებს, რომ რაღაც სასწაული ხდება რიცხვში 94. ვერავინ ვერ გაიგო. პავლე ინგო როგორც კი ვერ მიხვდა მას, რა შეიძლება და ყოფილიყო. ზოგს ეგონა, რომ ეს არის მაგალითად წელთა რიცხვების ქრონიკონების აღრიცხვის სხვაობა ბერძნებთან იმასთან მოკლედ, მაგრამ ის არ იყო 94, ანოს 4 იყო, ანოს 6 ვერ გამოიცნეს. თურმე რა ყოფილა? წელი თვითონ წელი რას ნიშნავს? ეს იგივე წელიწადია. 94 ეს არის წელიწადი. წელიწადის ზემოთ სიტყვა რომ წერია შავი ასოებით თავზე ადევს მას მისი რიგითი ნომრები. წილი 31-ია, აი მე5-ია, ლასი მე12-ია, ი მე10-ია, წ ისე 34-ია, ა პირველია და დ მე4-ია. აი ამათი ჯამი რო შევკრიბოთ, ჩვენ ვიღებთ 94-ს. რა არის ეს წელიწადი? რატომ არის საიდუმლო ამაში ყველაფერში? და აქ უკვე იწყება ჰემატრიის დაბადება. არა გემატრიისა, როგორც სოფლიოშია მიღებული, არამედ ჰემატრიისა. რას ნიშნავს ალიკო ცინცაძეს უდიდესი აღმოჩენა? რომ თურმე რაც აღმოაჩინა რამას პატარაძემ, რაც შემდეგ უკვე მას ალიკო ცინცაძეს აღმოჩენაც მიყვა, ის ეკლესიაში ცნობილი იყო. ის საიდუმლოდ სათუდად ინახებოდა. ეს ტექსტი ქრისტიანული ტექსტია, წინასწარმეტყველა. მასთან ვარ ჩვენ მოსულა. მარტო არა, იქ მართა და მარიამი მოიხსენება, იქ მოიხსენება ქრისტიანული საიდუმლოებები, რომელიც უნდა ახსრულდეს. არა მარტო ენა უნდა აღდგეს დაძინებული, არამედ იქ ქრისტიანული ეპოქაა მომავალში განჭვრეტილი. წავიდეთ ახლა წელიწადის მათემატიკით. 6 მათემატიკური ოპერაცია უნდა გავიაროთ. იწყება შუიდან, ლასიდან. ლას როგორც ნახეთ სახელია 128 წლიანი კალენდარისა. ლას ქვემოდან აქვე წერია 30 რიცხვით, 12-30 ჩამოდის ხაზით ქვემოთკენ. პირველი ოპერაცია 12-30 360-ია. მეორე ოპერაცია ლასიდან მარცხნივ ეს არის ე. ხუთიანი. მეორე ოპერაცია ჩამოვიდა ქვემოთკენ 360. პირველ ტოლობას დაემატება ხუთიანი, მივიღებთ 365-ს. ელ თურმე აღნიშნავს წლის დღეების რაოდენობას ეგვიპტეში რომელიც იყო. ესე იგი ელ სემიტურ სამყაროში, ძველ ცივილიზაციებში, დღევანდელ არაბულ, ებრაულ სამყაროში ელი ღმერთია, კაცო. ეს ელი ღმერთია და ელ
მხოლოდ ქართული ანბანით ესეთი რამ სხვაგან არც არ გვხვდება მე-5 და 12-20 ედალ მარტო საქართველოსია ამას ვერც ერთი ენა და ვერც ერთი ანბანი სხვა ენებში ვერ განმარტავს L365 ნიშნავს მუდმივობას უკვდაობას სანამ წელიწადზე 365 დღიანია ის მუდმივია და მუდმივია ანუ ქართველებმა იმათ ცოდნაზე დამყარებული ინფორმაციით ღმაცავე ღმერთს სახელად ელით შემოინახეს. ოღონდ ელი ციფრებში აქ განმარტებული, რომ დაიწყეს ალიკო თვითაცეს ვითომ თავიჭკუაში ასტრონავტ მეცნიერება, სახედავთ აქ უცხოპლანეტელებს, რაშუაშია უცხოპლანეტელები, ასტრონავტ მეცნიერება ამას ნიშნავს, რასაც ახლა მე თქვენ გითხრობთ. მაგრამ ეს არაა მთავარი. L და E 365 ეს ეგვიპტური კალენდარული სისტემაა. მესამე ოპერაცია მივდივართ E-დან ისევ მარცხნივ. წილი, ეს არის წელი. სიტყვა წელი ჩვენ ქართველებს რომ გვაქვს წელი ხო არის წელი ბატონო გავადიდოთ რა ეს სამშელოვანია რომ გავყვეთ ყველა ოპერაციას წელი აღმოჩნდა რომ ის 4 წლეულია ჩაყევით მესამე ხაზ წელიდან და თქვენ დაინახავთ 365 მრავლდება 3-იანზე წელის 31-ის პირველი ციფრია შემდეგ ემატება მას 366 რომელიც მრავლდება 1-ზე და უკვე ვიღებთ არა 1460 არამედ 1461 დღეს 4 წლეულში ჩვენ რომ ცხოვრობს და გვაქვს 29 თებერვალი ჩვენი 4 წლეულის დღეების რაოდენობა 1461 დღე არის ესე იგი 4 წელიწადში ეს 3 L E და C იგივე წელი ქართულად გვაძლევს ჰემატრიით ჩვენი დღევანდელი მსოფლიოს 4 წლეულის აღრიცხვას ასტრონომიულად მაგრამ ამით არ მთავრდება ყველაფერი ჰემატრიაში ასეა რომ სიტყვის ბოლოს რომელიც ით მთავრდება წელი ი აღარ ანგარიშება ი არის ბრუნვის ნიშანი ამიტომ ეს ანგარიში ხდება წერფელობითიდან ხო წელიდან ხდება ანგარიში ამ შემთხვევაში ი მეათე არ შემოდის კალენდარის ანგარიში ის 94-ში შედის მხოლოდ მაგრამ ახან წელი არის წელ და პი 4 წლეული მოგცა ის ამ შემთხვევაში აღარ ვიყენებთ. გადავდივართ მეოთხე ოპერაციაზე. ეს უკვე არის წელის შემდეგი წელი. ისე 31. მეოთხე ოპერაცია გვეუბნება რომ მესამე ტოლობა რომ მიიღეთ 4 წლეულის დღეების რაოდენობა 1461 გაამრავლეთ 31-ზე, იმიტომ რომ ასეთი 4 წლეულები უნდა იყოს 31 და არა 32, იმიტომ რომ 32-ში იქ 29 თებერვალი აღარ არის, იქ აღარ იქნება 1461, იქ იქნება 1460, ამიტომ 4 წლეული აიღეთ წელს ეს რიცხვით რომელიც მე ვარ წილი გეუბნება ამას 31 გეუბნება გამამრავლეთ ჩემი თავი ამ 4 წლეულზე 31 ჯერ და ჩვენ მივიღებთ 45291-ს ამის შემდეგ იწყება მეხუთე ოპერაცია ეს არის კიდევ ერთი 4 წლეული ეს არის რომელიც გვაძლევს ისევ 1460 და გადავდივართ უკვე დონზე ეს უკვე 4-იანია აქ D 4 რომ წერია აქ 3+1 აღარ იძებნება ეს D 4 წელია სადაც 4-ვე წელი ერთნაირია აქ წილში თუ იყო 365-იანი და 1 366-იანი აქ დონში 4-ვე ერთნაირი 365-ია ამიტომ შემდეგი საბოლოო ოპერაცია მე-6 ოპერაცია გვეუბნება რომ მე-4 და მე-5 ტოლობით 31 4 წლეული 29 თებერვლიანები და 32 4 წლეული ამ 29 თებერვლის გარეშე შეკრიბეთ და მიიღებთ იმ რიცხვს რომელიც არის 46751 ასტრო ენათ მეცნიერება თქვენ გეუბნებათ რომ ქართული სიტყვები ასობით და ათასობით უпростоრად ქართველური სიტყვები მეგრული სვანური და ქართული მათი ასობით და ათასობით სიტყვა თანაბარი ძალით არ გვეგონოს რომ ქართული მეტია ან მეგრული მეტია ან სვანური ნაკლები ან მეტია თანაბარი ძალით იყენებს ამ მეთოდს რომელსაც ეძინა ათასობით წელიწადია და ჩვენ ახლა მოვიყვანეთ პირველი მაგალითი სიტყვა წელი და უკვე წელიწადიც ჩვენ გვეუბნება საოცარ ინფორმაციას ასტრონომიულს ეს არის ასტრო ენათ მეცნიერების შედევრი რომელიც იოანე ზოსიმემ 1000 წლის წინ დატოვა როგორც სასწაულად გვაქვსო 94 წელიო დაგვიტოვა და გითხრა ამოიცანითო ეს უკვე ალიკო ცინცაძის აღმოჩენა რამაზ პატარაძეზე ჩვენ ისტორია ალბათ ბადრი უნდა მოვყვეთ რამაზ პატარაძის გარდაცვალებამდე ორი თვით ადრე რომ შეხვდება მის სახლში ჩვენი თანდასწრებით ალიკო ცინცაძე კარგად გახსოვს არა კარგად გახსოვს
რაც შეეხება ბატონ ალიკო ცინცაძეს, ხო? ისინი ბოლოს თქვენი მეშვეობით გამოვიდა არაჩვეულებრივი წიგნი, თუ არის იბერიული კალენდარი, რომელიც ახლა დღეს მე ბატონო დავითის მე მიმაჩნია, რომ ბატონი დავითი არის ბატონი რამაზის სულიერი მემკვიდრეც მოწაფეც და მისი საქმეების გამგზავრებელიც, რისთვისაც დიდ მადლობას უხდი ბატონ დავითს. როგორ იყო ამ ორი ადამიანის შეხვედრა, ორი დიდი მეცნიერის, რომლებიც სხვადასხვა გზით, მაგრამ თითქმის ერთ და იგივე დასკვნამდე მივიდნენ რა. დასკვნა როგორ არის იცით? მთავარი აღმოჩენა რამაზის აღმოჩენა. ამას ბატონი ალიკო ამბობს პირდაპირ რომ ყოფილიყო რამაზის აღმოჩენა. ის შეიძლება ვერც კი მისულიყო ქართულ ჰემატრიამდე. რამაზის აღმოჩენა ეს არის საყრდენი წერტილი, რომელიც დედამიწას კი არა, ცივილიზაციას ამოატრიალებს და ეს უკვე ნელ-ნელა ხდება. გაგრძელება სამეცნიერო უზარმაზარი არის. და ხედავთ რომ რამოდენიმე დიდი მეცნიერი ამას აკეთებს კიდეც, მათ შორის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი პირველი ალიკო ცინცაძეა. რამაზ პატარიძე ბრძანა ბატონმა ბადრიმ იყო უაღრესად თბილი და ღია ადამიანი. ურთიერთობებში თუმცა მაგრამ ცეცხლიდან მოხვილი თუკი საკითხები შეეხებოდა ქართულ ანბანს და ქართულ ენას. იქ ნებისმიერი მცდელობა სხვადასხვა მეცნიერებისაგან მცდა აზრები, ვერსიები, ჰიპოთეზები, შეთავაზებები მის მიერ იყო, როგორ გითხრათ, უარყოფილი არ იყო. ის მაგას არ მიიღებდა თუ არ დაუმტკიცებდი ამას ყოველივეს ზუსტად როგორც საჭირო იყო ის. და ამიტომაც, რა თქმა უნდა, ადამიანებს ის კარგად ეყრობოდა, მას არ ვლაპარაკობ, მაგრამ მათ მეცნიერულ შრომას თუ ის ბოლომდე არ იყო გასული, ის არ აღიარებდა როგორც შრომას. შესაბამისად, ადამიანს პატივს სცემდა, ესეთი ქართველი კაცი იყო, გასო, არა, კაცი არ დარჩებოდა, რომ პატივი არ ესა, მაგრამ როგორც მეცნიერს ის არ ამოიყვანდა იმ სიმაღლებამდე, სადაც საიდანაც თვითონ იყურებოდა. ოლიმპზე. ხო და ალიკო ცინცაძესთანაც მას ჰქონდა, რა თქმა უნდა, შეხება ურთიერთობა, მაგრამ აი ძალიან ახლო სამეცნიერო ურთიერთობა არ ქონია. ბოლო წელია, ბოლო თვეები უბრალოდ მისი სიცოცხლისა და მე და ბადრიმ ვთხოვეთ, რომ კარგი იქნებოდა, რომ ალიკო ცინცაძესთან მას ესაუბრა. მას უჭირდა უკვე ლოგინდან სახში თუ ადგებოდა, ძალიან ცოტას გავიდა, სულ იწვა პრაქტიკულად, რამოდენიმე თვე ბოლოს ასე იყო. და მართლაც მოხდა, ნუ გარდაცვალებამდე ეს ალბათ 2-3 თვის ადრე ხდება და მე და ბადრი და ბატონი ალიკო ავედით და წარმოიდგინეთ შეხვედრა. აღმოჩენებზე მე რო ეხლა ვლაპარაკობ. ეს მასშტაბი აღმოჩენებისა, გასო. რა აინშტეინი, რა არქიმედე და რა არ ვიცი კიდევ რომელი ფიზიკოსები და მათემატიკოსები სულ რო გადაადუღო მთელი ცივილიზაციები ერთი მეორეზე ამ ორ ადამიანთან ვერ მოდიან ისინი, გასო. ეს ადამიანის ინტელექტის მწვერვალებია აღმოჩენილი. ეს ორი გიგანტი, აღმოჩენების მამები, ახალი მეცნიერების ფუძემდებლები, პალეოგრაფია. რამაზ პატარიძის შემდეგ ის აღარ არის ძველებული პალეოგრაფია, ის ახალი ანბანმცოდნეობაა. ენათ მეცნიერება, ლინგვისტიკა, მით უმეტეს ასტროლინგვისტიკა, რომელიც აქამდე მსოფლიოში არსებობდა, ის დღევანდელი ასტროენათ მეცნიერება აღარაა ის, რომელიც ადრე იყო. ის სხვა ხარისხობრივი სიმაღლიერი და ეს ორი კაცი რამაზი წევს. ბატონი ალიკო მასთან ახლოს ის ჩვენ ოდნავ უკან ვართ დაწევლები და უსმენთ მათ საუბარს. ეს იყო საოცარი შეხვედრა, საოცარი პატივისცემა, საოცარი მორიდება. ალიკო ცინცაძესთან განსაკუთრებული, მაგრამ ძალიან მორიდებული და ძალიან გონივრული და ძალიან თბილი იყო რამაზისგანაც. ის 2-3 თვეში აღარ იქნება უკვე. წარმოიდგინეთ, ვინ მიდის, რა ადამიანი ტოვებს საქართველოს და ამ შეხვედრაში გარდა ყველაფრის ახლა მათ ისაუბრეს, მათ მოილაპარაკეს, რომ ეუბნება ბატონი ალიკო, ბატონო რამაზო, მე ასე წარმომიდგენიაო, რომ ერთი წიგნი გამოიცესო ცენტრალური ადგილები თქვენი წიგნიდან, თქვენი სახელით და თქვენი ავტორობით შევიდეს ერთ წიგნში, პირველად რა თქმა უნდა, ის პირველი ნახევარი იქნება წიგნისა და მეორე, ანუ ავტორები კი ერთხანდებოდნენ, ავტორი რამაზი იყო თავის ნაწილში და ავტორი ერთი წიგნი, ორი ავტორი. ხო, ორი ავტორით რა. უკვე ის რაც რამაზიმ აღმოაჩინა, როგორ დამტკიცდა სხვა გზიდან ეკლესიაში შენახული ქებაიდან და იოანე ზოსიმეს მიერ შენახული და დამტკიცებული უკვე ალიკო ცინცაძეს მიერ აღმოჩენილი. ბატონმა რამაზიმ თანხმობა უთხრა, მე რო ყვები ახლა, ვერ ყვები, ის რაც იქ ხდებოდა, აი ორი უზარმაზარი ადამიანი, ერთმანეთს ხვდება ორი ქართველი ადამიანი, რომელიც თურმე ყველაზე მეტად იცნობს და ფლობს საქართველოს წარსულს და ყველაზე უკეთ ხედავს, რომ მომავალში ჩვენ რა აბჯარი გვჭირდება ამ უმძიმეს საუკუნეში, რომ ჩვენ რაღა დაგვიცავს, ხო ამის შემდეგ ისინი ამაზე საუბრობდნენ და ეს წიგნი გამოიცა კიდეც. ეს
შესანიშნავი წიგნი, უკვე ეს გაკეთებაში მე მგონი არც კი არის ისევ დარიგდა ბადრის და ჩემს მიერ და ბატონი ალიკოს მიერაც არც კი ვიცი ეს როგორც კითხვა. არა კომერციული პროექტებია, კომერციაზე ლაპარაკი არ არის. მოწონს რომ წიგნი ვინც აი ძალიან ბევრი მაყურებელი ახლა მე ვიცი რომ დამირეკავენ სახში და უცოდ მოვთხოვენ ამ წიგნს. ეს საკითხი ალბათ მოგვარდება. მე მინდა რომ კიდევ შემდეგი სლაიდი ვანახოთ ალიკო ცინცაძის კიდევ ერთი შესანიშნავი აღმოჩენა ჩვენი არქეოლოგიური ქალაქიდან ვანიდან აი თქვენ ხედავთ ვანის კუს ყელსაბამს გავადიდოთ რა აღმოაჩინა ალიკო ცინცაძემ ძველი წელთაღრიცხვის მე-5-4 საუკუნეებში არსებული არტეფაქტი ოქროს არტეფაქტი გვეუბნება რომ დიდი კუ ეს 1 წელიწადია 30 პატარა კუ ეს თვეა და პატარა ბურთულაკები 94 წელი ეს არის მზის 128 წლიანი კალენდარის აღნიშნული ლას იგივე სიტყვა წელიწადის მაჩვენებელი რაოდენობა. აი ეს არის რომ მე-5 საუკუნეში ვანში ეს კოლხეთია. თქვენ არ გეგონოთ რომ ასომთავრული ქართის, ანუ ქართლელების და ანუ ქართველების დღევანდელი გაგებით მონაპოვარი და ეს არის საგანძური. ეს სამეგრელოში, დასავლეთ საქართველოში და სვანეთში ეს ემატრია არანაკლებად მუშაობს. მე კიდევ მაგალითაც მოვიყვან. ეს ვანი ჩათვალეთ რომ კოლხეთია, სამეგრელოა მაშინდელი და ლაზიკაა მაშინდელი. ეს ჩათვალეთ რომ ერთიანი ანბანია. და ამის ყველაზე საუკეთესო მაგალითი არის ისევ ალიკო ცინცაძის აღმოჩენა ღმერთის სახელი მეგრულად ღორონთ. ღორონთ რას ნიშნავს, კაცო? რიგითებით 99-ია, რიცხვითებით 999-ია. რატომ ცხრიანები? იმიტომ რომ ერთეულებში 9 უმაღლესია. 9 თვალამზე არ არის შემთხვევით ჩვენთან 9 თვალა. სხვებს იქ 8 თვალამზე ყავთ. იმათთან ღმერთი 8-ით არის გამოსახული, კაცო, ბერძნებში და ებრაელებში და სხვაგან. ჩვენთან ცხრიანი, ეს შემთხვევითობა კი არ არის. ეს 99 და 999 მამა ღმერთის მაჩვენებელია ყველა ჩვენ წარმართულ ეპოქაში მამა ღმერთი ყველა სახელი ცხრიანებით არის შემკული მისი მათემატიკური აღნაგობა ღორონთი მარტო ერთი მამა ღმერთი არ არის ის თავის თავში მოიცავს სიტყვას ორო ანუ ღორონში შედის ორო რა არის ორო ეს არის ჭრილი ეს არის სული ეს არის პატივისცემა ღვთისადმი ორო გემატრიით 51-ია ყველა შვილი ღმერთი კაცებრივი ბუნების ღმერთი რომელიც ქრისტეშობამდე ქონია ჩვენ წარმართ ქართველებს იქ შვილი ღმერთი როგორიც იყო მაგალითად კვირე სვანეთში და სხვაგან რაც კუთხეებშიაც იყო ყველგან 51-ია შვილი და მამა ღმერთი ღორონთ თავის თავში შვილ ღმერთს მოიცავს ოროს თქვენ წარმოვიდგინეთ რას ნიშნავს და ამ დროს ჩვენთან სკოლებში ასწავლიან რომ თურმე მე-5 საუკუნეში ამ წელთაღრიცხვისა დაბადებულა დიალექტები მეგრული და სვანურიო ნორმალურები ხართ ადამიანებო სვანეთში ღერბეთი თქვენ აბსოლუტურად გადასახადია ბატონო თქვენ ღერბეთი სათამაშო ხომ არა სვანური ღმერთი სათამაშო ხარ გონიათ რომ თქვი გადაცემის პირველ ნაწილში რომ საუბრობდით იქ შუმერების ანზე ხარზე და სხვა ღმერთებზე იქ ენლილი რომ არის იგივე ან რომ არის და ნანა რომ არის ღმერთი ეს სიმღერა ლილე რომ არის ენლილ ენ ხვაება ლილ შუმერებში რომ არის ღმერთი ამას სვანები მღერია ნანა რო არის მთვარის ღმერთი შუმერებში ეს ნანა მეგრელების სიმღერა და თქვენ გაგონიათ რომ ეს დიალექტებია არც ერთი ენა არც სვანური არც ქართული და არც მეგრული ერთმანეთის დიალექტი არ არის ეს არის მიზანმიმართულად შექმნილი სამი თანაბარი ძალის და ზომის ენა რომელთაც ერთი საერთო ანბანი გააჩნიათ და ასომთავრული ანბანი არის მათემატიკური აღნაგობის საფუძველი მეგრულშიც სვანურშიც და ქართულშიც ამიტომ ჩვენი თხოვნა იქნება უკვე მე მგონი ბოლოსკენ მივდივართ რომ ის სამარცხვინო სერიალი და ჩაატარეს სამწუხაროდ ერთ-ერთი უმაღლესი სასწავლებლის ხელმძღვანელობამ და მოელანდათ რა იყო ბატონო ეს რომ მოელანდათ ისინი უცხო პლანეტელები საოცარი რამ ბატონ ალიკო ცინცაძეს მოდი თქვათ აქვე რომ ქუთაისის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში გაუხსნეს კათედრა ასტროენათმეცნიერება რომელიც ჩვენმა მეცნიერებმა ვაი მეცნიერებმა როგორც არის ილია უნის რექტორი არც კი მახსოვს ამ ქალის სახელი და გვარის ყო სამარცხვინოესი ქალი რომელიც გამოვიდა და თქვა რომ ასტროენათმეცნიერებაზე 20 ბავშვს იღებენო ესო რა არისო და როგორ წარმოადგინა ამ ქალს ეს ასტროენათმეცნიერება აი შემდეგი სლაიდი ვანახოთ შემდეგი სლაიდი რა ლამაზია ჯერ ეს სამეგრელო ლაზეთში მყოფი ეს ჩვენი კუსყელსაბამი წარმოიდგინეთ რა არის შექმნილი და რა შინაარსმატარებელი ყოფილა აი ეს გავადიდოთ და შემდეგ გადავიდეთ კიდევ შემდეგ სლაიდზე მე მინდა გაჩვენოთ
აი ეს ქართული ანბანი მეგრულიც არის, ქართულიც არის და სვანურიც არის. აქ ხდება ასე. კიდევ შემდეგი ის ვაჩვენოთ თუ შეიძლება. აი ეს არის 100 წლის წინ გადაღებული სურათი. ფუძემდებლები ქართული ლანდშაფტმეცნიერებისა, გიორგი ახვლედიანი, აკაკი შანიძე, დიდი კორნელი კეკელიძე, აქ არის არნოლდ ჩიკობავა, აქ არის ვარლამ თოფური, აქ არის სიმონ ჯანაშია. ჩვენი მეცნიერების ვარსკვლავები ვინც არიან 20 საუკუნეში. აი ეს ხალხი მაშინ არიან ახალგაზრდა ლექტორები და სტუდენტები. სწორედ ასეთი ლექტორი უნდა ყოფილიყო ალიკო ცინცაძე ქუთაისის უნივერსიტეტში და ასეთი ახალგაზრდები 20 ადამიანი უნდა მიიღო, რომლებიც გახდებოდნენ 21 საუკუნის ვარსკვლავები ასტრონავტ მეცნიერებაში, რომელიც საზოგადოების კი არა მარტო, არამედ მსოფლიო მასშტაბის ცივილიზაციის ისტორიასაც შეცვლის. ასე რომ ჩვენი იმედია, რომ უკან დააბრუნებს თავის სიტყვას ილიაუნიც და ასევე აღადგენს იმ 20 ბავშვის მიღების ფაკულტეტსაც ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი. თავის დაზიანებას, თავი დაანებონ უმაღლესმა სასწავლებლებმა, ჩემი თხოვნა იქნება. მგონი რომ საქართველოს დროა თავის კულტურულ ფესვებს დაუბრუნდეს.